ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპზე ვარ ცუკველანი, საერთაშორისო კონტექსტი ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, ჩვენი ქვეყნისთვის, ყველა იმ მოვლენისთვის, რისი მოწმენით ჩვენ ვართ და მოვლენები არის ძალიან სახიფათო. Unde gătirea da, mai mediu macro, cartul s-a zgâriat de amas pură de băs mii acțiuni. Dar le martie cu kitxebi arsebobsta, am kitxebse are martie cu pasuxebi, da, kitxebis da pasuxebi sertobliuba. N-am de la dvazle, ce s-a zgâriat de băs ro gaver cu temașii rachteba. Să aibă și rusul contextul da uitzcătura. Absolut urat, uprecedent, ogan scade de bi rusetis, s-a gariu sacneta ministris Lavrovis, romel mațgamu a scadaro. Rusetim zatare, eurocafșirtan urtirtuba, gatskuitos, იგივე გამოაცხადა პატრუშევმა, რომელიც არის უშიშროების საბჭოს დივანი რუსეთის. Და ბუნებრივია, რომ ეს ყველაფერი დაკავშირებულია იმ მოვლენებთან, რასაც ადგილი აქვს უკრაინაში. Თქვენ იცით, რომ რუსული არმადა არის სამხედრო მობილიზებული უკრაინის საზღვარზე. Და ფიქრობ, რომ გარდაუვალია სამხედრო კონფლიქტი. Მით უმეტეს, თუ გავითვალისწინებთ, რომ იგივე ლავროვსა გაცხადებული, რომ კონფლიქტის შემთხვევაში Ucraina s-a dașlian. Rogor CSC, CSC are smizani. Ce am vedut, rogor CSC, Matulov, Zadzabulov, da, conflicte cu care realul s-a hăsit, s-a mai tom bune breviarom, am avut nevoie de ansal keveva, imis garat s-a debat sacartelul și absolut urat, da, ușe belia. Da, ak isveva piruelic, it hoia pa lazem mișnelovani. Ratoga, aketa, Sergi Kapanadze, Ganshadeva, imis se sahib, რომ ცხინვალში ქართული მხარის მიერ იყო გამოყენებული კასეტური ბომბები. Რა შუაშია საერთოდ, სად გაახსენდა სერგი კაპანაძეს ეს თემა, რომელიც 13 წლის წინ მოხდა და რომელიც დაიხურა სტრასბურგში რამოდენიმე თვის წინ, როდესაც ერთხელდა სამუდამოდ იქნა გამოტანილი განაჩენი რუსეთისადმი იმ დანაშაულებრივი ქმედებების გამო, რომელიც განახორციელა საქართველოს ტერიტორიაზე. Კითხვა არის მარტივი, რამ გაახსენა კაპანაძეს კასეტური ბომბები ცხინვალში? Რატო დღეს, რატო ასე ვთქვათ, ეს კითხვები არისებოდა მაშინ, როდესაც ეს საკითხი იყო აქტუალური? Რატო იმ გართულების ფონზე, რომელიც ხდება უკრაინაში? Რამ განაპირობა? Პასუხი არის მარტივი, რუსეთი ყველანაირად ცდილობს დისკრედიტაცია განახორციელოს ევროპული ინსტიტუტების, პირველ რიგში სტრასბურგის სასამართლოს. Dar როდესაც საქართველოს საგარეო საქმეთა ministri, იმდროინდელი ministris მოადგილე, აცხადებს, რომ ქართულმა მხარემ განახორციელა დაბომბვა ცხინვალის კასეტური ბომბებით, ეს იმას ნიშნავს, რომ სტრასბურგის სასამართლოს განაჩენი დგება კითხვის ნიშნის ქვეშ და დგება ქართული მხარის მიერ და არა რუსული მხარის მიერ. Ამიტომ ამასთან დაკავშირებით ჩემთვის ვთქვათ, სურათი არის აბსოლუტურად ნათელი. Თუ ჩვენ გვინდა რომ ხვალინდელ დღეზე ვიზრუნოთ და მივხვდეთ, რასთან აქვს საქმე და ღრმად ასე ვთქვათ ჩავწვლით იმ პრობლემებს, რომლის წინაშე ვარ და ეს პრობლემები არის ძალიან სახიფათო. Იმიტომ რომ როგორც კი სერგი კაპანაძემ განაცხადა, გააკეთა ეს განცხადება, იმ წუთში ნაფტალინიდან ამოღებულმა აკომინაშვილმა დაადასტურა ეს განცხადება და თქვა, რომ დიახ ბატონო, ეს უკვე მეორე სახელმწიფო ხელისუფლების წარმომადგენელი იმდროინდელი ნაციონალური მოძრაობის, რომელმაც დაადასტურა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადება იმის შესახებ, რომ დიახ, ქართულმა მხარემ გამოიყენა ეს ბომბები. Ესე იგი, ეს პირდაპირ დასაყრდენს აძლევს რუსულ მხარეს და ეს უკვე გაცხადდა და ეს უკვე გაჟღერდა და ჯერ სადახართ, რომ ქართული მხარეც ადასტურებს, რომ სტრასბურგის განაჩენი არ არის სიმართლე და სიმართლე არის ის, რომ ქართულმა მხარემ, ასე ვთქვათ, მძინარე ცხინვალი დაბომბა, როგორც ამის შესახებ განცხადებებს აკეთებდა შალვა ნათელაშვილი და ამიტომ უნდა დაისაჯოს საერთაშორისო სამართლის მიერ. Წრე იკვრება, რომელიც აბსოლუტურად ნათელია, რასთან აქვს საქმე. Არის შალიკოს ფანჩატური, სადაც ჩვენ მთელი უკანასკნელი თვის განმავლობაში გვესმის თავდასხმები ევროპის ინსტიტუტებზე და საერთაშორისო თანამეგობრობებზე, ჩვენ ამერიკელ პარტნიორებზე, შალვა ნათელაშვილის მხრიდან. პირდაპირ ღიად აცხადებს, რომ თქვა, ის მოსპიდული იყო ის, რა ქვია, ოდირის და ეუთოს მისია, რომ ასე თქვა, ეს ვიოლოფ კრამონი მოსპიდულია, რომ ის ადამიანები, ვინც ლაპარაკობენ, რომ საქართველოში არჩევნები ჩატარდა და ჩატარდა ინფორმით, რა ფორმითაც ჩატარდა, იდეალური არჩევნები არ სადატარდება და ამერიკის უკანასკნელი არჩევნები არის ამის მშვენიერი მაგალითი, სადაც დღემდე სასამართლო პროცესები მიმდინარეობს,
სხვადასხვა შტატებში. Იმასთან დაკავშირებით, რომ რესპუბლიკელებს გააჩნიათ პრეტენზიები, რომ გაყალბებული იყო არჩევნები, მაგრამ ეს იმის საფუძვლად, რომ ამერიკის ინსტიტუტები იყო შელახული და დანგრეული არ იქცა. Იქ მიდის ცივილიზებული სასამართლო, ასე ვთქვათ, გარჩევები. Ამასთან აქ ჩვენ ხედავთ მიზან მიმართულ მოქმედებას სახელმწიფო ინსტიტუტების დასანგრევად. ასკაციანი ზონდერბრიგადა და სამი, ასე ვთქვათ, იდეოლოგიური დივერსანტი, ტევე პირველი, თავარი და ისე რა ქვია, ფორმულა, რომელიც პირდაპირ, ასე ვთქვათ, ფინანსდება საზღვარგარეთიდან, ეს არის რუსული ფული, მე არაერთხელ მითქვია, მიხეილ სააკაშვილს და მის ბიძას თემურ ალასანიას სხვა ფული არ გააჩნია, ეს არის რუსული ფული, ამ ფულით და კეზერაშვილის ნაყაჩაღარი ფულით, საქართველოდან წაღებული ფინანსდება მთავარი და ფორმულა. Da, რაც შეეხება ტევე პირველს, ამას ბოლოსთვის მოვინახავ, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებით ძალიან დიდი კითხვის ნიშნებია, რომელზეც ხაზარაძეს და ჯაფარიძეს მოუწევს ძალიან სერიოზულად პასუხების გაცემა საქართველოს საზოგადოებისადმი. Მაგრამ მე დაუბრუნდებით ჯერ იმ კონტექსტს, რომელთანაც დავიწყე ლაპარაკი. Ესე იგი, ისე ვიმეორებ, რუსეთის ამოცანა არის დღეს, რომ მაქსიმალურად შელახოს ევროპული ინსტიტუტები. Და ჩვენ ამას ვხედავთ პირდაპირ ღიად. Დღეს იწყებს ამის, ასე ვთქვათ, მხარდაჭერას საქართველოში ჩაბუდებული მეხუთე კოლონა. Მე ეს არაერთხელ ამაკ ნათქვამი და კიდევ ერთხელ გავიმეორებდათ. Ამ უკანასკნელ დღეებში აღმოჩნდა, რომ ეს ამხანაგი კაპანაძეც, ასე ვთქვათ, იქიდან გამოდის, იმიტომ ისე ვიმეორებ, იქნება ახსნას. ბატონმა კაპანაძე, ბატონი როგორ დაუძახო, რატო დღეს და რატო გუში გახდა საჭირო, მაშინ როდესაც ესკალაცია უკრაინაში არის უკიდურესი და დაძაბულობა, და რუსეთი ცდილობს, რომ ევროპას დააბრალოს ის, რაც ხდება, და დასავლეთს და ამერიკის შეერთებულ შტატებს ის, რაც ხდება უკრაინაში, და ამ დროს ანექსირებულია ყირიმი და პრაქტიკულად ლუგანსკის და დონბასის მისაკუთრებას ცდილობს და ამისთვის სამხედრო მოქმედებებს არ ერიდება, ამ დროს საქართველოში იღებენ ხმას და უცებ იწყებენ ლაპარაკს, რომ ცხინვალი თურმე იყო დაბომბული კასეტური ბომბებით საქართველოს მიერ. რაც არის სრული სიცრუე, აბსოლუტური სიცრუე, იმიტომ რომ ქართულ მხარეს კასეტური ბომბები არ გამოუყენებია, ეს რომ ესე ყოფილიყო, რუსეთი არ დააყოვნებდა ამ ფაქტების წარდგენას სტრასბურგის სასამართლოში, მაგრამ ეს არ მოხდა. მაგრამ წინ არის ჰააგა, რომელმაც უნდა დაადასტუროს სისხლისამართლის დანაშაული რუსული სამხედრო ძალების, რომლებმაც გენოციდი მოუწყეს ქართულ მხარეს. Da, am სასამართლოს წინ, რა თქმა უნდა, მსგავსი განცხადებები საქართველოს ოფიციოზის მხრიდან, ყოფილი ოფიციოზის მხრიდან არის ძალიან სერიოზული საბუთი, რომელსაც დაეყრნობა რუსული მხარე. ეს სალსახა. Ესე იგი, თუ პატარა თუ შევკრიბავთ, ყველაფერს ერთად რა ხდება რა? Ხდება, ესე იგი, დისკრედიტაცია დასავლური გზის და ეს დაიწყო მაშინ, როდესაც საქართველომ გამოაცხადა, რომ 24 წელში აპირებს ევროკავშირში განაცხადის შეტანას სრულყოფილი წევრობის. იმ დღიდან მოყოლებული არც ერთი დღე შვიდი საქართველოში არ ყოფილა. ყოველ დღე არის დესტრუქცია, დესტრუქციას აწარმოებს ზონდერ ჯგუფი, რომელიც დაახლოებით 100 კაცისგან არის შემდგარი და სათავეში უდგას მაკარაშვილი, რომელიც პირდაპირ რუსეთის მსახურია იყო და არც მალავდა არასოდეს მაგას და დღესაც იმ საქმეს ემსახურება და ეს არის დოკუმენტურად დამტკიცებული. ეს იჭერს ქვეშ არ დგას, ისევე როგორც ელენე ხოშტარია, რომელიც კაგების სამჭედლოში არის გაზრდილი. მთელი მისი მოქმედება არის პირდაპირ თანხვედრაში იმ ზრახვებთან, რაც რუსეთს გააჩნია საქართველოში. და ეს ლამაზი სიტყვები მოიგონეს, ჰიბრიდული ომი. ჰიბრიდული ომი არის ზუსტად ის. ზუსტად ეს, რაც გააკეთა ელენე ხოშტარიანი. გავრილოვის ეგრეთ წოდებულ ღამესთან დაკავშირებით და იქ რაც მოქმედება, რომელსაც მაშინ ჰქონდა ადგილი და განსაკუთრებით თვალსაჩინო აღმოჩნდა ეს პოზნერის შემთხვევაში. ეს პოზნერი არის ჩეკისტი ნიკოლოზის დროინდელი და ეს დამალული არავისთვის არ არის. პოზნერი რომ კაგების თანამშრომელია, ეგ იცის უყველა. რუსეთში, ჩინეთშიც, იტალიაში და ამერიკაში და ყველგან. მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ უნდა დავფიქრდეთ, რომ როდესაც მოფრინავს თვითმფრინავი, სადაც ხედან ათეულობით ისრაელის მოქალაქეები, საფრანგეთის მოქალაქეები და ამერიკის მოქალაქეები. რატომ მოხდა, ვთქვათ, ერთ-ერთი
ძალიან გავლენიანი და ამაზე არავინ არ ლაპარაკობს. სამწუხაროდ ჩვენი პრესაც არ ლაპარაკობს. არავინ არ დაინტერესდა და არ გააკეთა სია იმ ადამიანების, რომელიც იჯდნენ ამ თვითმფრინავში. Rato იყო შერჩეული ზუსტად ესეთი შემადგენლობა, rato მოყავდა პოზნერს ესეთი შემადგენლობა აქა. Ერთ-ერთი ვინც იქ იჯდა იყო დავიდოვიჩი, ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და ყველაზე მდიდარი ადამიანი მსოფლიოში. Te ძალიან გავლენიანი ადამიანი, როგორც ისრაელში, ისე ამერიკის შეერთებულ შტატებში და სხვაგან. Ისე ვიმეორებ, ამ თვითმფრინავში იჯდნენ ისრაელის, საფრანგეთის და ამერიკის მოქალაქეები, რომელიც შეესწრნენ აი ამ ზოოპარკს, რომლის მოწმენით ჩვენ გავხდით იმღამეს თბილისში. Ეს იყო მიზანმიმართული და ეს იყო წინასწარ, ესე იგი, რისთვის გააკეთა ეს პოზნერმა და ელენე ხონშტარიამ, ეს ჩვენთვის აბსოლუტურად გასაგებია. Საქართველოს საზოგადოებისთვის უფრო გვიან გახდება გასაგები, რატო იყო ეს დარტყმა განხორციელებული, ამას ჰქონდა აბსოლუტურად კონკრეტული მიზანი. Პირველი, ეს არის, ასე ვთქვათ, საქართველოს დისკრედიტაცია როგორც ცივილიზებული ქვეყნის, იმიტომ რომ ის რისი მომწვენე ჩვენ იმღამეს გავხდით, ეს ისევე მეორე პარიზ ზოოპარკი. Ამას არც ერთი ცივილიზებული ერი თავის თავს ამის უფლებას არ მიცემს. Კი ბატონო, გააპროტესტე. Dadeți în sastumbrul ăsta, cuirul ăsta cații are, sub răgață e slaparacos, tu nu ți-a zustat i ghiveram e slaparacos, Levan Derzenișului, i ghiveram e slaparacos, Mihail Saakashvili da Bidzamisi, i ghive slaparacos, Nino Burjanadze, da asa Shalvan Atelashvili, da asa Shemdek. Erti erci i ghiveac, natkoami rațac, natkoami poznes, dar aperi schoa. Magram, is rasat șuen im ghame, sucuret, im șabaș sim, avisulebis, esm telman sopliom naha. Ყველა საინფორმაციო გამოშვებამ აჩვენა ის, რაც ხდებოდა იმღამეს თბილისში, ეს სამარცვინო მოვლენა. Და გარდა ამისა, ეს ნახეს ადამიანებმა, რომელთაც არანაირი დანაშაული საქართველოს წინააღმდეგ არ აქვთ. მეცაც გეტყვით, უამრავი სიკეთე გაკეთებული იგივე დავიდოვიჩი და განწყობილება. Განწყობა ქართველებისადმი იყო ძალიან მაღალი იმ საზოგადოებაში, რა აბა ნახეთ. Ჩაიხედეთ, შეხედეთ სიას, როგორ იყო შერჩეული ის ადამიანები, ვინც ჩამოიყვანეს თბილისში. Ვინ იყვნენ ის ადამიანები და რა შედეგად რას მივიღებთ? Შედეგად მივიღებთ საშინელი კომპანია რუსეთში, რომ საქართველოში ჩამოსვლა არ შეიძლება და ტურისტული სეზონი იწყება და ყველასთვის აბსოლუტურად ნათელია, რომ საქართველო დღეს ძალიან სერიოზული მოწინააღმდეგეა ანექსირებული ყირიმის, სადაც რუსეთ ჭირდება თქვათ ტურისტული ნაკადები, იმისთვის რომ შეინახოს ეს ადგილი, იმიტომ რომ კისერზე დააწვა თავის ქვეყანას ვერ მართავდა წესიერად და წარმოიდგინე ახლა კირიმი რატუღის, ამიტომ ბუნებრივია იყო საჭირო, რომ აი ეს ასე ვთქვათ, მსოფლიოში სახელგანთქმული და არ იყო არც ერთი ჟურნალი საერთაშორისო ტურისტული ან სხვა ტიპის ჟურნალი, სადაც არ ყოფილიყო სტატია იმაზე, რომ საქართველო კორონავირუსის პირობებშიც კი ერთ-ერთი საუკეთესო რეგიონი არის დასვენებისთვის, ტურისტული მოგზაურობისთვის და ასე შემდეგ. წარმოიდგინეთ ამ ღამემ, ერთმა ღამემ, ერთი ჩეკისტი პოზნერის გამო. Რას წარმოადგენს პოზნერი, აბა მითხარით საქართველოსთვის, რას ლაპარაკობს პოზნერი ან თქვენთვის, ან ჩემთვის, ან ჩვენი შვილებისთვის, ან ჩვენი ქვეყნისთვის, ან იმ ადამიანებისთვის, ვინც ტურისტულ სექტორში არიან ჩაბმულები საქართველოში, რას წარმოადგენს პოზნერი? Ნოლი, არაფერს. Და შედეგი რაც მოყვა იმ ღამეს, რას წარმოადგენს ამ ადამიანებისთვის, ამას ჩვენ დავითვლით ძალიან მალე. Მოვა მაისი, მოვა ივლისი და ივნისი. Და შევხედავთ ჩვენ და დავინახავთ რა რაოდენობის ტურისტები მოდიოდნენ თუნდაც პანდემიის პირობებში ამ ეპიზოდამდე და რამდენი ტურისტი ჩამოვა ამ ეპიზოდის მერე. ამიტომ ზუსტად მიზანმიმართ, ეს არის იდეოლოგიური დივერსია. Ამ დივერსიას ეწევა სამი ტელევიზია. Ეს არის მთავარი ფორმულა და ტევე პირველი. დივერსია არის სამი მიმართულების. ერთი არის ეკონომიკური დივერსია, მეორე არის ენერგეტიკული დივერსია. ნამახვანი გვესთან დაკავშირებით რას ხდება, ეს არის ანტიხალხური, ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. ყველას მშვენივრად ესმის, რომ არანაირი სხვა შესაძლებლობა საქართველოს, რომ იყოს ენერგოდამოუკიდებელი გარდა იმისა, რომ განავითაროს ღმერთისგან ბოძებული შესაძლებლობა ჩვენი, ეს მე გულისხმობ ჰიდრორესურსებს, საქართველოს არ გააჩნია. Ამის გარეშე გინდა ეკონომიკურ კაბალაში იქნები, გინდა ენერგეტიკულ კაბალაში იქნები, ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ როდესაც საკეტი სხვა ქვეყანაშია, როცა გინდა მაშინ დაგეკეტავს და დარჩები ყოველგვარი დენის გარეშე, შუქის გარეშე, სითბოს გარეშე, საწვლის გარეშე. Ამიტომ ეს მცდელობა, რომ ჩაშლილიყო საქართველოში ენერგეტიკული დამოუკიდებლობა, ისევე როგორც შეტევა ეკლესიაზე, რომლის
რომლის სათავეში ტევე პირველი დგას, მამუკა ხაზარაძე დგას და ბადრი ჯაფარიძე დგას და ეხლა მაგას მიუდეთ ზუსტად რატო აფინანსებს მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე ტელევიზიას, რომელიც პირდაპირ ანტირელიგიურ, ანტიეკლესიურ პროპაგანდას ეწევა საქართველოში. მე მინდა ვკითხო ბადრი ჯაფარიძეს, მთელი ცხოვრება ჩოთქებით დადიოდა და იმენში იმასე პრეტენზია ჰქონდა, რომ მე მაინტერესებს, რატო აფინანსებს მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე ტევე პირველს. ტევე პირველი, რომელიც გადაიქცა ანტიეკლესიურ პლატფორმად. საიდანაც მიდი ყოველ დღე გვესმის ანტირელიგიური, ანტიეკლესიური სიუჟეტები, გამოსულები. ეს არის ისე ვიმეორებ, ეს არის იდეოლოგიური დივერსია. Da, am კითხებზე პასუხი ბატონ ხაზარაძეს და ბატონ ჯაფარიძეს მოუწევს აუცილებლად, მოუწევს ყოველ დღე, მოუწევს ყველგან სადაც გამოჩნდებიან, იმიტომ რომ ეს სიგიჟე გადაიულის და ეს კითხვები ქართულ საზოგადოებაში ლეგიტიმური დარჩება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ პოლიტიკურ რა ვიცი, ვაქანალიას ბოლო უნდა მოეღოს, იმიტომ საქართველოში პოლიტიკა არ არის, ის რაც ხდება ეს არ არის პოლიტიკა. Aranairi kavshiri Shalikos Panchatos politikastan ara ak. Isave rogorc aranairi kavshiri ara ak Khazaradzes da Japaridzes. Tu ak dagerari Airais. Veraven ver daabrales Airais. Me saertot tslebis manzitse saertot artski artski vaktsedi. Ara kuradgebas am klevebs. Imito ro zalyan kargat vitsuti vindgas ekhla. Bakradze ro eqolebat liderat tsarmovidgine politikur asparezze, kho kho karga tsarmovidgenia randomat gatvitsnobereebulia is organizatsia imashi rats sakete, mara ამ აბსოლუტურად მიკერძოებული დაწესებულებისგანაც კი არიან ნულოვანი მხარდაჭერის პატრონები. ნულოვანი მხარდაჭერა აქვთ აი ამ ადამიანებს, ვინც ქასაცვლილობენ ქართული ხალხის სახედი ილაპარაკონ და რეალურად ანგრევენ ქართულ სახელმწიფო ინსტიტუტებს, არა ქართულ ოცნებას, არა ვთქვათ ივანიშვილს ან კობახიძეს, არამედ ჩვენ ქვეყანას, ჩვენ სამშობლოს. Და ყველაზე გაუგებარი და ყოველად შეურიგებელი ჩემის აზრით უნდა იყოს ქართული საზოგადოება, ეგ არის შეტევა ქართულ პოლიციაზე. პოლიციაზე დგას მარწესრიგი. Პოლიცია, რომ ქვეყანაში სადაც არ არსებობს პოლიცია, არ არსებობს წესრიგი. Და სადაც არ არსებობს წესრიგი, მე მინდა გავახსენო, მე ძალიან კარგად მახსოვს ეს დრო, განსხვავებით ჯაფარიძესგან და ხაზარაძესგან, ისინი მაშინ ფულს შეულოდნენ. Და მე მაშინ ვიყავი სამოქალაქო ომშიც, ვიყავი ცხინვალშიც, ვიყავი აფხაზეთში და ყველგან მათ ნანახი ის უბედურება, რა მოაქვს ჩამოშლილ სახელმწიფო ინსტიტუტებს. Რა მოაქვს სახელმწიფოს, რომელსაც არ გააჩნია წესრიგი, არ გააჩნია კანონი, არ გააჩნია მარწესრიგი, არ გააჩნია სტრუქტურები, რომელიც იცავენ. Მე ჩემი თვალით ამაკ ნანახი. Მე მაშინ დოლარებს არ თოლიდი, როგორც ხაზარაძე თვლიდა. Მე მაშინ ამას ამოგოდერებას უყურებდი და ამაზე კინო მაქვს რამდენიმე გადაღებული, იმისთვის რომ ქართულ საზოგადოებამ და ახალმა თაობამ იცოდეს, რა მოაქვს ჩამოშლილ სახელმწიფოს და დღეს მათი მხარდაჭერით ხდება სახელმწიფოს ჩამოშლა. Და მაკითხებზე მამუკა ხაზარაძეს პასუხების გაცემა მოუწევს. Და მოუწევს ისე ვიმეორებ არაპოლიტიკურ წრეში, არამედ საზოგადოებაში. Იმ ხალხში, რომელსაც მაგას მოძრაობა უწევს რა, სადაც ის ცხოვრობს. Და ყველგან, სადაც მივა, ყველგან დაუსვავენ ამ შეკითხვებს, მე მაგის პირობას ვაძლევ. რატო უჭერს ხარს რუსეთის იდეოლოგიურ დივერსიას საქართველოში? რატო უჭერს ხარს რელიგიურ დივერსიას, რელიგიის წინააღმდეგ? Ეს არის საყრდენი, საქართველოს სახელმწიფო დგას მართლმადებელ ეკლესიაზე და მართლმადებელ წმენაზე. Რო გამოაცალო ჩვენ ქვეყანას, ეს არაფერი არ დაგჭება. არანაირი ძვალა ჩვენ არც ვთქვათ, ისეთი დიდი ქვეყანა ვართ, რომ რაღაცა განსაკუთრებული სამხედრო შესაძლებლობები გვაქვს, არც მაინც და მაინც დიდარი ქვეყანა ვართ და ჩვენი სიმდიდრე არის ჩვენი წმენა. Ჩვენი სიმდიდრე არის ჩვენი ენა და ჩვენი სიმდიდრე არის ჩვენი მამული. Სამივე წინააღმდეგ აი ამ იდეოლოგიური შხამ კომბინატები სამი მიდის ბრძოლა ენის, მამულის და წრწმენის საქმეების წინააღმდეგ და ამ იმაში რა ქვია, ამ ბრძოლას ეს ვითომ პოლიტიკოსები და ყოფილი ბანკირები აფინანსებენ და ეს კითხვები დგას და ამ კითხვებზე მათ პასუხის მოცემა მოუწევს. Აი ეს არის მოკლედ ხვალიდელ აქცია რა გითხარ, მე ვფიქრობ რომ მოვიდა დრო, როდესაც ნამდვილად მოვიდა დრო, როდესაც ეს პოლიტიკური ჭაობა დაამთავროს ეს ასე ვთქვათ ბულინგი ქართული საზოგადოების. ქართულმა საზოგადოებამ უნდა დასვას კითხვები და უნდა მიიღოს პასუხები.
ჩემი საზრის ეს თავყრილობა ზუსტად მაგის მანიშნებელია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანები არიან შეწუხებული იმით, რაც ხდება დღეს საქართველოში. და მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ საქართველოს საზოგადოება, ქართული საზოგადოება შეუდარებლად უფრო განვითარებულია და გაზრდილია, ვიდრე ეს პოლიტიკური ჭაობი და წუპე. და ვთქვათ, ეს იდეოლოგიური დივერსიის ცენტრებია, ეს სამი ტელევიზია და იქ მეოთხეც არის, მაგრამ ეს სამი ტელევიზია თაც შეიძლება რომ მოიხსენიოს. ამიტომ აბსოლუტურად ნათელია, რომ თუ ქართული საზოგადოება, ჩვენი ხალხი, აი ჩვენ ყველანი, ვინც ამ ქვეყანაში ცხოვრობთ, არ დავსვათ ამ კითხვებს, არ შევაჯანჯღარებთ აი ამ ზღვარ გადასულ, გონება დაკარგულ პოლიტიკურ ფსევდოპოლიტიკურ წრეს, რომელსაც მიაჩნია, რომ ისინი არიან თქვა ღერძი ამ ქვეყნის, ჩვენ ეს უნდა დავანახოთ მათ ჩვენი ძალა. აუცილებლად უნდა დავანახოთ, მაგრამ ბუნებრივია, რომ ეს უნდა გავაკეთოთ ძალიან თხილად, იმიტომ რომ და ამის ესე ვთქვათ ერთ-ერთი ეს ნაღმები, რომელიც იდება აი დღეს, ეს იდება იმისთვის, რომ მოხდეს დაპირისპირება საზოგადოებაში. არავითარ შემთხვევაში იქნება ეს გიაჯი გაჭიჭილაძე, თუ იქნება ეს სხვა ადამიანები, ვინც ასე ვთქვათ გადაწყვიტავენ, რომ თავისი სათქმელი თქვან, აუცილებლად უნდა გაფრთხილდნენ. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, რომ აი ეს ამან დაპირისპირების სახემი, თუნდაც ის ხალხი, ვინც აი ამ ულანბატორად გადაარჩია ჩვენი თბილისი და თქვათ ყარს ცენტრალური ქუჩა, ცენტრალური ადგილი, აი ყარს პირდაპირ მნიშვნელობით, ისევე როგორც ფანჩატური ყარს და ისევე როგორც ხაზარაძე ყარს და ჯაფარიძე, ისევე ყარს ის თქვათ მთავრობის წინ ის ადგილი, სადაც ქართველებმა თავი დადეს, სადაც 19 გოგო შეეწირა საქართველოს მომავალს და მის ბედნიერებას. აი აყაროლებულად გახადეს იქ. მიუხედავად ამისა, არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა დაუშვათ მათთან რაიმე ტიპის დაპირისპირება. არავითარ შემთხვევაში ეს ძალიან მნიშვნელოვანი და მე იმედი მაქვს, რომ მთელი საზოგადოება და დარწმუნებული ვარ, რომ ეს საზოგადოება არის ძალიან დიდი, რომელიცთვისაც აბსოლუტურად მიუღებელია და ხვალინდელი დღე ამას ყველას ჩვენ ასე ვთქვათ დაგვანახებს. იქნება ძალიან მთხრილი, ისევე როგორც ეპიდემიოლოგიური თვალსაზრისით ყველანი ასე ვთქვათ ვიფიქრებთ ჩვენ ოჯახებზე, ჩვენ შვილებზე, განსაკუთრებით უფროსებზე და დავიცათ იმ წესებს, რაზეც ჩვენ გველაპარაკება, ჯანდაცვა საერთოდ სოფლიო. აი ეს არის ხვალი და მე ვფიქრობ, რომ ხვალ ბევრი ადამიანი მივა, იმიტომ რომ მე ვძნობ პულს ამ ქვეყნის, მე დიდი ხანია თქვა ამ ქვეყანაში ცხოვრობ და უამრავი რამენ ნახე და ვიცი, რომ უაღრესად აღშფოთებულია ქართული საზოგადოება იმით, რისი მოწმენის ჩვენ ვართ ყოველდღიურად. ეს არის ერთ-ერთი დღე და მე ჩვენი ცნობებით ასე ვთქვა დარწმუნებული იმაში, რომ ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ იმ დღეს თავი მოგჭრან ევროპული საზოგადოების წინაშე, იმიტომ განსაკუთრებით ყურადღება არის ხოლმე ეგეთ დღეებში. ზონდერჯგუფებს ამზადებენ, რომელიც ასე ვთქვა შეეცდება, რომ კონფლიქტი გამოიწვიოს. მე ამ შემთხვევაშიც მინდა გავაფრთხილო ქართული საზოგადოება, ვფიქრობ, რომ ამდენი გამოცდილებას და სიძნეს ქართველებს გაგვაჩნია იმისთვის, რომ არ მივცეს შესაძლებლობა ვთქვათ არავის და განსაკუთრებით ამ პროვოკატორებს, რომ რაიმე ტიპის დაპირისპირებას ჰქონდეს ადგილი. ამაზე უნდა ვიფიქროთ, იმიტომ რომ ეს არის კიდე ერთი საბაბი, რომ ისევე როგორც მაგალითად ქმედება, რომელსაც კანდელაკი ჩადიოდა ევროკავშირში, როცა ევროდეპუტატებს მოუწოდებდა ვიზა ლიბერალიზაცია არ მიეცათ საქართველოსთვის, ზუსტად ისევე იქნება მცდელობა, რომ ეს პრაიდი და ეს LBT თუ რა ქვია იმის საზოგადოება დაჩაგრულად გამოიყვანეს საქართველოში, რომ ქართველები ჩაგრავენ, რაც სიმართლეს არ შეეფერება და მე მინდა, რომ ვთქვათ ამაზე ვიფიქროთ და ვიცოდეთ, რომ ვთქვათ მსგავსი ტიპის პროვოკაციები მზადდება და ჩვენ მაგის მაგისაც ბატონო აქვთ უკვე რამე დაგეგმარი? ხოლმე ბუნებრივია შეესწრებიან იმ პრაიდის ჩატარებას, ეს თავისთავად ხადე, ისევე როგორც ვთქვათ ძალიან სერიოზული ყურადღება უნდა მივაქციოთ აი ამ პეტრეს რა, რომელიც ყველანაირად ცდილობს დისკრედიტაციას ქართული ეკლესიის, მართლმადებელი ეკლესიის და ჩვენ ამ დღეებშიც ვიქნებით მომსწრეები მაგათი გამოსვლის რა, ეხლა იქ ჭყონდიდის ეპარქიაში რაც ხდება, ეს არის ფეხქვეშ გათვლა ყველა საეკლესიო კანონის, რაც იქნება. აი ფეხქვეშ გათვლა რა, ესე იგი სულაც რო არ იცოდი აბსოლუტურად რას ნიშნავს საეკლესიო კანონდებლობა, ის რაცაც ჩვენი ხედავთ, რასაც ჩადიან ეს პეტრეს მიმდევრები იქა, ნუ ეს არის აბსოლუტურად და ნუ ეს ხადია და ისევე მეორე მე ვთქვი უკვე ამის შესახებ, რომ
ძირითადი დარტყმა მიმართულია საქართველოს ეკლესიის წინააღმდეგ, იმიტომ რომ საქართველოს ეკლესია არის ქართველი საყრდენი, მისი სახელმწიფოებრივი, მისი არსებობის და მისი მომავლის. Mă duc la